Irakli Qobakhidzistvis premier-ministris tanamdebobaze dghes pirvali samushao dghia parlamentis mier ndobis gamotsxadebidan ertsadze nakleb droshi prezidentma Salome Zurabishulma premier-ministris tanamdebobaze Qobakhidzis danishnis shesakheb gankargulebas kheli moatsera prezidentma gadatsqvetilebis mizezat stikhia da misis shedegebi daasakhela ris gamots mtavrobis drouli reagireba asajiro. 84 მომხრე 10 წინააღმდეგ ეხმების ასეთი თანაფარდობით გამოუცხადეს ნდობა გუშინ დღის ბოლოს საქართველოს მთავრობის შემადგენლობას ირაკლი ყობახიძის მეთაურობით. ოპოზიცია განახლებული მთავრობისგან განსხვავებულ ნაბიჯებსა და ცვლილებებს არელოდება. მათი განცხადებით ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშნვითა და ერთი მინისტრის შეცვლით პოზიტიური არაფერი მოხდება. ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ საქართველოს ექსპორტში პირველ რიგში საკუთარი მოსახლეობა გააქვს. Ეს სიტყვები ეკუთვნის საკმაოდ ცნობილ ეკონომისტ ერიკ რეინერს. Ეს არის რეალობა, სადაც რაშიც საქართველო არის. მთელი კვირის მანძილზე ოპოზიციის საქმიანი და ხალხზე ორიენტირებული კითხვების შედეგად ვფიქრობ საზოგადოებამ დაინახა, თუ როგორი აცდენილია ივანიშვილის პარტია მთლიანად ქართველ ხალხს და ზოგადად ხალხის პრობლემებს. Ნომერ პირველი პრობლემა საქართველოში არის უმუშევრობა. Კითხვა არაერთხელ დაისვა, როგორ აპირებს ირაკლი ყობახიძე ამ შემთხვევაში უკვე სამუშაო ადგილების შექმნას. Იგნორირება და მეტი არაფერი. ციფრებით მანიპულაცია, ტრაბახი, ცინიზმი ოპონენტებთან, არა ოპონენტებთან, ხალხთან მიმართებაში. აი ეს არის ხელწერა ივანიშვილის პარტიის, რომელიც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რამდენად მოწყვეტილები არიან ხალხს, ხალხის პრობლემას, ხალხის გასაჭირს. დღეს საქართველო რეალურად არის ივანიშვილის ხაფანგში. Da, am hapangi da, ce mod zirpasebo, hola merita tunda da uixna tau. Gushin, me pirata da ce mani gudi mod, ca ministru, Qobakhidzis misi, rogot premier ministru, bis kandidatis tis mogus mina, magram misi da aram khod bis mtliena dotsne bis tama chori sirapi Qobakhidzis sala para gud vedi tadi tema, iqo Georgi Gakharia. Khalkhi saseti dabali mkhardajeris mkhone premieri, sakartvelos istoriashi pirvelad qavs, qol shemtvoashi kartveli osnebis pirobebs nambulad asea. Da, am istorit să atacăm unda pe rolul ce e megavi meure, pe ce ne gândis madloba, mi da gada buhada, bizine e vanișul să. Irakli Qobakhidzis, faptul privat, coronația mohta, gușini, mi dorat, fali roda, de hucat, magalita, da, se mogă sminat. Tura terminologie, trasit, copita narate, uita mesici, boxit, sau brot, da, Irakli Qobakhidzis, magalita, Georgi Gakharia, za chatul, de ce e si ochiul obrivi, naționalului, mădrobis, premier, ministri. Problema are, si sunt Qobakhidzis, ima drola, didi riski, are, cu el, mi-i stuit, sa risa, da, mi-a ni romul mat. Ოცნების ხელისუფლების 12 წლიანი მართველობის პერიოდში ორჯერ გამოიწვია 100,000-კაციანი მიტინგი. Ეს არის ადამიანი, რომელიც თავს იწონებს ხოლმე იმით, რომ კონსტიტუცია არის მისი შექმნილი, მაგრამ ამ კონსტიტუციის პრინციპებს და კონსტიტუციით გათვალისწინებულ გარანტიებს ანადგურებს. Მე მგონი ბატონი ღარიბაშვილი სხვა პოლიტიკის გამტარებელი იყო ჩვეულებრივად და მე მგონია, რომ არაფერი სახეირო საქართველოს არ წადგომია. Მისი პრემიერ-მინისტრობით და ის შედეგებით, რაც მივიღეთ მისი პრემიერ-მინისტრობის დროს, როგორც 2015 წელს ვიზა ლიბერალიზაციის ნაწილში და ისევე როგორც ამ ნაწილში, არც ერთი არ იყო მისი პირადი ნების გამოხატულება და ჩვენ არასოდეს არ თვლიდით, რომ ბატონი ღარიბაშვილი არის პროდასავლელი ევროპელი ლიდერი, რომელსაც დასავლეთისკენ მივყავართ. Და შესაბამისად, გარდა ამისა, ჩვენ ფაქტობრივად ვერაფერი ვერ გავიგეთ მისი პოლიტიკის, რომ მოვიდა და ბრძოლა გამოგვიცხადა, გირჩი გადაასახელა ამ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის მთავარ მტრად. Და მიგვაჩნია, რომ უბრალოდ აცდენილი იყო არსებულ პოლიტიკურ კონიუნქტურას და ბევრად უფრო რეალისტური და ოპტიმალური იყო ყობახიძის იქ დანიშნა. ხო, მეორე საკითხია, ყობახიძე როგორ გაართვებს თავს დაკისრებულ ამოცანებს, მაგრამ ჩვენი გადმოსახედიდან ეს ბევრად რელევანტური ცვლილება იყო. მართველი პარტიისგან კორუფციასთან რაღაც ენერგიულ ბრძოლას არ ველოდები. ირაკლი ყობახიძეზე მე მჯერა, რომ ხოსორით არაფერი არ მსმენია, რომ რაიმე კავშირი ქონოდეს ოდესმე რაიმე სახით და რაიმე კორუფციასთან, ამისთან ბილად ჯერა არც მსგავსი მსმენია და არც ხელშესახები არანაირი ფაქტი არ არის. თუმცა რა თქმა უნდა, ქართული ოცნება ძალიან გათამამებულია კორუფციასთან და აგერხმების გვეუბნებიან, რომ ერთ-ერთი რატომაც მოხდა ის სამთავრობო ცვლილებები, რატო დაგვემშვიდობა პრემიერ-მინისტრი მეორე და რატო წავიდა თავდაცვის მინისტრი სწორედ კორუფციას უკავშირდება ეს ხმები. არ მჯერა, სანამ ქართული ოცნება ხელისუფლებაში, რომ კორუფციასთან ბრძოლა რაიმე ფორმით ენერგიულად დაიწყოს. იქნება ალბათ მოჩვენებით, სადღაც ვიღაც მეტყევეს და იჭერენ ან გამგებლის მოადგილეს, როგორც იყო, მაგრამ სერიოზული გამოძიება კორუფციული საქმეების არ მოხდა.
სახელისუფლებო პარტიაში კი დარწმუნებულები არიან, რომ ერთობლივი ძალისხმევით ბევრ მნიშვნელოვან ინიციატივას განახორციელებენ ქვეყნისა და საზოგადოების საკეთილ დღეოდ. Მე ვფიქრობ, რომ კომპეტენცია, რომელიც გამოავლინათ დღეს კუში და ამ დღეებში ირაკლი კობახიძემ და ყველა მთავრობის წევრებმა არის სწორედ ის, რასაც შეიძლება დამაიმედებელი უწოდოთ. Და რაც მთავარია და რაც მომეწონა, არავის არცერთხელ, არცერთი სიტყვით არ უარყვია ის პრობლემები, რომელიც რეალურად არსებობს საქართველოს წინაშე, გამოწვევები, მაგრამ როდესაც ტენდენციებს ახასიათებენ, რასაკვირველია, გიჩნდება განცდა, რომ სწორედ კომპეტენტური ადამიანების ხელშია ეს ქვეყანა და იმ გამოწვევებს ღირსეულად დაუპირისპირდება ის კომპეტენციაც, პროფესიონალიზმი, რომელიც მთავრობის შემადგენლობას გააჩნია. გარდა ამისა, საკმაოდ კარგი მემკვიდრეობა დატოვა ირაკლი ღარიბაშვილმა, ხაზი უნდა გაუსვათ გინდა საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით, გინდა ეს მიღწევები, რომელიც ეკონომიკაში გაგვაჩნია. რასაკვირველია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას პრობლემები არ გააჩნია და საკმაოდ კარგი სიღრმისეული ანალიზი გააკეთა ამისი ირაკლი კობახიძემ. კობახიძის გაპრემიერების შემდეგ საკადრო ცვლილებებია მთავრობის ადმინისტრაციაში. იცვლება მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი რევაზ ჯაველიძე, ასევე მთავრობის ადმინისტრაციიდან უშვებენ ლერი ბარნაბიშვილს, რომელიც რეგიონებს კურირებდა, მთავრობის ადმინისტრაციის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსად ნინო გიორგობიანი ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელმა მიშა ფეიქრიშვილმა ჩაანაცვლა.